ცნობილია და ყველამ კარგად ვიცით, რომ ვანის არქეოლოგიური მუზეუმი რომ გვაქვს, არის ბატონი ოთარის დამსახურება. თქვენ ის გაქვთ ნათქვამი ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ საბჭოთა ხელისუფლება ვანის მუზეუმის პოპულარიზაციას დიდად ხელს არ უწყობდაო, მაგრამ ბატონმა ოთარმა ეს მაინც შეძლო და დღეს გვაქვს ძალიან დიდი საგანძური. როგორი ურთიერთობა ქონდა აი იმ იმასთან, იმპერიასთან, იმ ხელისუფლებასთან, რომელიც ხელს უშლიდა? აი ეს ძალიან კარგი კითხვა, იცით, მე მაშინ სულ პატარა ვიყავი. ეს იყო სიმპოზიუმები, რომელიც ეხებოდა შავი ზღვისპირეთის არქეოლოგიას, ნუ ბერძნულ კოლონიზაციას. პირველი ჩატარდა წყალტუბოში და შემდგომ სულ ვანში ტარდებოდა. ნუ სკოლაში ვსწავლობდი პირველი სიმპოზიუმის დროს, მაგრამ უკვე ნუ ძალიან კარგად მახსოვს მთელი ეს პროცესი მამას და მისი კოლეგების. ეს იდეა იყო, რომ საერთაშორისო საზოგადოებისთვის წარმოეჩინათ კოლხეთის იდეა, კოლხეთი როგორც ქართული სახელმწიფოს საფუძველი. და ამის გზა იყო სწორედ ეს საერთაშორისო შეკრებები. თავიდან ნუ უფრო მეტი იყო საბჭოთა კავშირის, მაგრამ შემდგომში ეს გახდა მთლიანად საერთაშორისო და უნდა გითხრათ, რომ აი ბევრი მისი კოლეგა ეხლა ამბობს, რომ ეს იყო ადგილი, სადაც დასავლეთის სკოლების წარმომადგენლები საბჭოთა მეცნიერებს ხვდებოდნენ. ანუ გარკვეულწილად საქართველოს ვანს ჰქონდა ეს ფუნქცია გაერთიანების და მე ვფიქრობ, რომ ამან ძალიან დიდი როლი შეასრულა. შენ კიდე გეუბნებით, ეს იყო ადამიანთა ჯგუფი მამასთან ერთად, ვინც ამას აკეთებდა. ჰქონდა დიდი წინააღმდეგობა, ბუნებრივია, იმიტომ რომ გარდა წმინდა, ნუ მეცნიერული დისკუსიისა, რომ ახლა იმ დროს, როდესაც ბერძნული სამყარო დომინირებს და შენ გაქვს რაღაცა შენი განსაკუთრებული წერტილი, ახლა ყველასთვის ადვილი მისაღები არ იყო. მაგრამ ნუ უფრო რუსი კოლეგებისთვის ეს იყო, როგორ შეიძლება კოლხეთი იყოს. და სხვა შორის ერთ-ერთი მთავარი მათი, ასე ვთქვათ, წარმომადგენელი იყო აფხაზეთიდან. ვორონოვი იყო ესეთი, მახსოვს ძალიან კარგად, რომელიც მერე მოკლეს, ის მერე აფხაზეთის, ვთქვათ, ესე ვთქვათ, დამოუკიდებელი აფხაზეთის მთავრობაში იყო. ის იყო, ნუ აი როგორ გითხრათ რა, ესეთი შავრაზმელი. ეს ამას მოვესწარი და მერე ისე მოხდა, იცით, უკვე მე როცა ეროვნული მუზეუმის დირექტორი გავხდი და დადგა საკითხი ვანის მუზეუმის უკვე განახლების და რეაბილიტაციის, მოხდა ისე, რომ ჩვენ შევძელით და დღეს ახლა ვანის მუზეუმი, იცით ალბათ, რომ ევროპის ერთ-ერთი წამყვანი პრიზის მფლობელია და რა ძალიან პრინციპულია, ეს მითი კოლხეთის შესახებ არის აქ გარკვეულწილად წარმოჩენილი. ანუ მითი მხოლოდ ასე ვთქვათ, მოყოლით არ ხდება, ხო? საჭირო არის ამა თუ იმ იდეის სწორი წარმოჩენა. და ის რომ აი ვანის მუზეუმი ამას ასრულებს, როგორც ეროვნული მუზეუმი სხვადასხვა წერტილები, ეს გადამეტების გარეშე, რა თქმა უნდა, მამას და მისი ვიტყვი ესე გუნდის დამსახურებაა ვანის ექსპედიციის და დღეს ჩვენ შეგვიძლია მსოფლიოს უთხრათ, რომ აი ამ ეპოქაში ჩვენ გვქონდა ჩვენი ადგილი.